დღეს ბათუმი-ახალციხის საავტომობილო მაგისტრალზე რეაბილიტირებული რვაკილომეტრიანი გზა გაიხსნა. 2,270,000 ლარიანი პროექტის განხორციელება გასულ წელს დაიწყო. დაიგო ახალი გზის საფარი, რეაბილიტაცია ჩაუტარდა წყლის მილებს, დამონტაჟდა ახალი საგზაო ნიშნები. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარემ და აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ ბათუმი-ახალციხის 82 და 83 კილომეტრებზე არსებულ პრობლემებზეც ისაუბრეს. შეკეთებულ საგზაო მონაკვეთზე სამუშაოებს შპს ზიმო 7 ასრულებდა. ბათუმი-ახალციხის გზის სრული რეაბილიტაცია 2017 წელს უნდა დასრულდეს. 8 კილომეტრიანი გზა მოეწყო, რეაბილიტაცია ჩაუტარდა და ამ გზას სამუშაოების ღირებულება 2,000,000 ლარზე მეტი იყო, რა ხოლმე რაც შეეხება სამშენებლო კომპანიას, ის ადგილობრივმა კომპანიას ზიმო 7-მა შეასრულა. აღსანიშნავია, რომ ადგილზე 50-მდე დასაქმებული ადგილობრივი პირი იყო დასაქმებული, რაც შეეხება თვითონ გზა. პრაქტიკულად ეს გზა შეიძლება ითქვას, რომ გაუვალი იყო და ამის გამოსწორებით და ახალი გზის რეაბილიტაციის ჩატარებით შეიძლება ითქვას, რომ მოსახლეობა ძალიან გაუადვილდება ამ გზის სარგებლობა. ეს არის შვახევი ხოლოს მონაკვეთი, გაკეთდა 8 კილომეტრი და 200 მეტრიანი მონაკვეთი, დაიგო ასფალტის საფარი, მოეწყო გზების ნიშნები და ჩატარდა ძალიან დიდი მასიური სამუშაო.